რეგიონში სხვადასხვანაირად ეძახიან. მე ვიცი როგორც ერბო ხვაჭო ქვია ამისათვის. საჭიროა ერბო. აი ესე. ხაჭო. ოღონდ ხო, უბრალოდ ხაჭო. ნადუღი არ უნდა იყოს. არა, ხაჭო უნდა იყოს აი ესეთი მშრალი. აი. ამოვალაგოთ რა დაგვჭირდება. ეს ჩვენი სპონსორია სანი მაგარი ჭენი. <laughs> კაი, დაანებე. სოფლის კარაქი. პური. არაყი და ჭიქა. ეს ამ წვენის ის არის, მაგრამ არაყი ჩავასხი რა, იმიტომ რომ თიულური რაღაცა, მარილი. კეცი. ნუ ახლა თუ კეცი არა გაქვთ, შეგიძლიათ ჩვეულებრივი ტაფა იხმაროთ, მაგრამ ამას წინათ იმაში ვიყავი, რა ქვია, დასავლეთში, ქუთაისში ვიყავ. ხო და კეციც ვიყიდე და აი ეს მაგარი თონიც. ამ თონის ჩაგდებას მერე მე გადავიღებ და ამ თონეში მაგარ რამეებს გავაკეთებ. ესეც კალათი, კალათი შემოვლო. კალათი გვჭირდებოდა რა. კალათი აღარა გვჭირდება. ეხლა შენი პისტოლეტი მოიტა ბატონო დავით. პარაბელუმი. ხო, პარაბელუმ. დავანთოთ ცეცხლი. დავანთოთ. მოეკიდება.